სოხუმის თეატრი თვითონ შენობა ეს იყო რაღაც ეს იყო არის ძალიან განსაკუთრებული არქიტექტურა გადასარევი აკუსტიკი გარეგნულად შიგნით ყველაფრით და ჩვენ თავიდან სანამ ეს კონფლიქტი დაიწყებოდა ცხოვრობდით ერთად და თან როგორ ცხოვრობდით ერთად ერთ კორპუსში ცხოვრობდნენ მსახიობები აფხაზური დასის სახეობები და ქართული დასის. აი და წარმოიდგინეთ რა ურთიერთობა ჰქონდათ ამათ. ერთ ეზოში, ერთ კორპუსში ცხოვრობდნენ ეს აფხაზები და ქართველი სახეობები ერთად. აი ამ არძიმბას მოსვლის შემდეგ გაღრმავდა ეს პატრიოტული გრძნობები მათგან. მერე კიდევ იყო აი უმაღლეს ეშელონებში ადგილების აი ქართველი რატო უნდა იყოს უფროსი, აფხაზი რატო უნდა იყოს, ან აფხაზი რატო უნდა იყოს, ქართველი რატო არ უნდა იყოს. ამანას დიდი როლი ითამაშა. ძალიან დიდი როლი ითამაშა კონფლიქტის გაღვივებაში. მერე აი ამ გაღვივებაში ამ სიტუაციაში უკვე დაიწყო უნივერსიტეტების გაყოფა. მერე გადმოვიდა თეატრის გაყოფა. ჩვენ ძალიან ცუდ დღეში აღმოჩნდით. იმიტომ რომ თეატრი აფხაზებად თქვენს, ჩვენს თეატრს ჩვენ გვეკუთვნის თქვენო. ქართული დასი და სპექტაკლები იყო ყოველთვის სერიოზული ძლიერ, იმიტომ რომ ჩამოდიოდნენ თბილისიდან რეჟისორები და დგამდნენ სერიოზულ სპექტაკლებს, ძალიან სერიოზულ სპექტაკლებს. ამიტომ სოხუმის თეატრი ერთ-ერთი შესანიშნავი თეატრი იყო მთელ საქართველოს მასშტაბით. Ну ჩვენ თქვით რომ ახლა რომ გაღრმავდეს ეს სიტუაცია, ეს კონფლიქტი, ხვარჯობია რომ მართლა გავიყოთ. შიგნით არ დავხოცოთ ერთმანეთს და რაღაცები. შიგნითაც ჩვენ შიგნითაც იყო ძალიან დიდი ასთა სხვაობა. მაგრამ ზემოდან თბილისიდანაც იყო რომ ნუ თუ ასე არის და რაღაც არის, აი გვერდით აგიშენებთ თეატრს, მართლაც აშენდა თეატრი, გააკეთეს. მაგრამ შედარება ხო არისო იმ თეატრსა და ამ თეატრს შორის ყველა განსხვავება არის. როდესაც შემოვიდა აი ეს პირველი ტანკის გუგუნი, ეს იყო საშინელი ჩვენ 60 წელი ეს გუგუნი არ კომუნისტების დროს სად იყო ეს ასეთი რაღაცა. ეს რაღაცა ახალი იყო, ეს რაღაცა ძალიან ცუდი იყო ეს. და ჩვენი ყველა აფხაზეთის მოსახლე ქუჩები, თქვენ გონიათ იქ ერთმანეთს ვეომებოდით, ჩვენ და აფხაზები ერთმანეთს, არა, პირველად როგორ დაიწყო? პირველად დაიწყო ის, რომ ქუჩები გადავკეტეთ, რომ აქ არავინ არ შემოვიდეს გასაძარცვავად. აფხაზიც იდგა იქა, სომეხიც იდგა, ქართველიც იდგა, გადაკონდა რაღაცა თოფი ქონდა რაღაცა ცენტრალ კასრო ეძახიან იმას ამას და ხო და ყარაულობდით ყველა ერთად რომ არ გაგუზარცოს ვინმე და ჩვენი ქუჩა ჩვენ თვითონ დავიცვათ. იმ დასვაში აფხაზიც იდგა, ქართველიც იდგა, სომეხიც იდგა და ყველა იდგა. და იმ ჩვენ ქუჩას ხელმძღვანელობდი მე და ჩემი მორგეობა რო იყო, ნუ დავთავრე და ავედი სახლში და ჩემი სახლიდან ჩანდა ეს ქუჩა. და რაღაცა ავტომატის ჯერი ამ დროს გამოვიქეცი, ჩამოვედი და ეს ავტომატის ხმა ისეთი უცნაური იყო ყველა ჩვენთაგანისათვის. ისეთი უცნაური იყო რომ ამ ხელა ქალაქში ავტომატს როულობენ და როგორ შეიძლება ასე და აქ ბიჭები ვილისი რო არის რუსული მანქანა ამაში ზიან ეს საკროლები რაღაცები აქ ცხოვრობს ერთი ტარბაო იმისი სახლი უნდა ვნახოთ ჩვენო იქო იარაღი იმალებაო აი დაიწყო კონფლიქტი იარაღი იმალება იქო და ამ დროს აფხაზი აქ დგას. მე აქ ვდგევარ.
სომეხი იქდგას, ის იქდგას, ეს აქდგას და შენს თან ოჯახში იარაღი იმალება და ჩვენ აკრო დგეხარ ეს როგორ ეს როგორ არის შეთავსება ამის ერთად ყოფნა როგორ არის და აბა თქვენ არიცოდითო ეს ჩვენი ისა რა ქვია და გადადებული ისა გადააგდეს იქით და ავიდნენ და ალყა შემოარტყეს ამ ოჯახს. დაიწყო აქ სროლა. ახლა მე ვერ ვიტყვი რომ იქ მართლა იარაღი იმალებოდა, როგორ იმალებოდა, არ ვიცი, მაგრამ აფხაზები რომ ჩვენზე უფრო ადრე ემზადებოდნენ ომისათვის, ეს ფაქტი. ბანკით დაწყებული ბანკებში ჰქონდათ ურთიერთობა ცალკე ფულის შეგროვებით, ცალკე იარაღის შესყიდვით. როდესაც ჩვენ ფართო-ფართო სიტყვებს ვამბობდით მიტინგებზე და გამოვდიოდით, ისინი იარაღით მარაგდებოდნენ. იზენდნენ, წინასწარ გზნობდნენ აი ამ სიტუაციას. Ну, ეს ყველაფერი რუსეთიდან მოდიოდა. აი აქ დაიწყო პირველი, რომელიც ჩვენ დაგვაეჭვა, რომ აა შენ ესე იგი იარაღი გაქვს და მე აქ სახლში ვარ და მე ერთად ვისავ და რანაირად ვისავ შენ თუ სახლში არ არის. ეს მე ამას კიდე დაემატა მეორე თურმე, ამას მთელი არსენალი ჰქონია, ჰქონდა თუ არა მართლა არ ვიცი. მერე აი ეს ვინ ყოფილა, შენ ჩემ მეზობლად ცხოვრობდი და თურმე აქ იარაღზე. უკვე ქუჩებში დაიწყო ერთმანეთის მიმართ ნდობის დაკარგვა. აი ეს დაიწყო, ეს დაიწყო, ეს დაიწყო და ამას მოყვა მერე ტანკების შემოსვლა. ამას მოყვა მერე აფხაზების ცალკე დაჯგუფების შექმნა. ამას მოყვა უკვე რუსებთან კავშირი აფხაზებსა და იმას შორის. აი ასე ნელ-ნელა გაღვივდა და დაიწყო უკვე სერიოზული შეტაკება და სერიოზული ამბები. ერთი მაკაცი მყავდა მე, კანდიდ ტარბა. ის ცეკვავდა სუხიშვილებში. და ნუ შესანიშნავი მოცეკვავე იყო. მაშინდელ დროს სამ ბრუნს აკეთებდა და მარტო ეს ჰქონდა. ეს გააკეთებდა და ხალხი ფეხზე დგებოდა ტაში. ეს იყო ჩემი ძმაკაცი, ძალიან მაგარი ძმაკაცი, რომ დღე და ღამე სულ ერთად ვიყავით. აი სამი დღე რო გავიდოდა, ვერც თვითონ ძლებდა უჩემოდა, ვერც მე ვძლებდი უმისოდა. ომის შემდეგ დაღესტანში ვიყავით, დაღესტანში და შემთხვევით იქ შევხვდით. სასტუმროში შევხვდით და ვაკვირდებოდით ერთმანეთს, ეს შენ ხარ და ის ალბათ ვაკვირდებოდი, ეს მე ვარ თუ არა. ალბათ იმასაც გაეჭხირა ყელში და მე ძალიან ცუდად გავხდი, რომ ნახეთ ერთმანეთი და ნუ გადავეხვიეთ და თვითონაც ალბათ ცრემლი მოვადგა და მეც ცრემლი მოვადგა. ჩავედით რესტორანში და კი არ სვამდით, არამედ საუბრობდით დილამდე და ძალიან ბევრსაც არ საუბრობდით. უფრო მეტად იყო პაუზები, ერთმანეთს უყურებდით, როგორ ვიყავით, როგორ ახლა როგორ უნდა მოვხსნათ. აი ასეთი ისტორია მოყვა. მეო ვალერიო ძალიან სუტყეში ჩავარდი, ძალიან. აფხაზებაო, ჩემზე ისეთი ჭორები გავრცელეს, რომ მე აფხაზებს არ ვკადრულობ საძმაკაცოდ, სულ ქართველებთან მაქვს საქმე. ახლა მართალია, ამდენი წლები საქართველოში ვიყავი, ქართველებთან ცეკავდი, სხვიშვილებში ცეკავდი, საძმაკაცო ძალაუნებურად ქართველები ვიყავდა, აბა რა უნდა მეკნავ, როგორ უნდა მოგცეულ ვიყავი. ხო და მცემე სულ, სახში შემომიბარდნენ, ცოლშვილი ამიწიო, ეოკესო. Ну, могле сашинел დღეში ვარო, აი სიკვდილი მინდაო, აი სიკვდილი, ისე დღეში ვარო და ამ დროს დამიბარა არძიმბო. შენი საქმე ხო იცი, ძალიან ისე არისო, არძიმბო მეთქო. შენ ვერ გადარჩები ცოცხალი. და ვერც მე დაგიცავო. ერთადერთი მოვიფიქრე შენზე რაო. რადგანაც შენზე უფრო დიდი მოცეკვავე ჩვენ არ ყავსო. იმას კი არ ახსენებდა, რომ ეს ცეკვა საქართველოში საქართველოში გახდა მოცეკვავე. ეს არა, შენზე უფრო დიდი მოცეკვავე ჩვენ არ ყავსო. ამიტომ ახლა კეთილი ინებეო შენ.
წადიო ამ კავკასიური რიმების ქვეყნებშიო, რესპუბლიკებშიო. 5-5 კაცი ყველა მოაგროვე, ყველა მოცეკვავეო. ჩამოიყვანეო და აქ აფხაზეთში შევქნათო აფხაზური კავკასიური აფხაზური კავკასიის ანსამბლი ცეკვის ანსამბლი. ხო და მეუბნება ვალერი, მე მგონი გადავრჩიო. მე მგონი გადავრჩიო. ამას როგორ ვერ მოაგროვებო, ეს ჩემი საქმე არისო და აი ახლა დაღესტანში ვარ ჩამოსული, უკვე ნახე ხუთი მაგარი მოცეკვავე ბიჭები არიან გოგოების ნახე, ახლა იქ მიდივარ. შეიძლება ცოცხალი გადავრჩიო. მართლა ჩაიყვანა მაგალი ხა, მართლა შექმნა, მქონდა მე კონტაქტი მაგასთან. შექმნა ეს ანსამბლი, გადასარევი, ნუ თვითონ ძალიან ძლიერი მოცეკვავე იყო. და ასე გადარჩა. ერთ შენი ერთ დღეს ჩემი სოხუმელი მეგობარი ვიდოვიციანი ასეთი მირეკავს და მეუბნება ვალერი, შენ იციო კანდიტია ჩამოსული თბილისშიო და შენზე მკითხაო, რომ ახო არ იცი ტელეფონი და მინდა მოვიდესო და მინახულოს. რასქი არ მივალ მეთქი და ჩამოსული იყო სავადყოფოში. კანის კიბო ჰქონდა. მივედი და აქ იმ ხელარიგი იყო ამ სოფიშვილების. აღონ ძველი მოცეკვავეები იყო. რომ ყველას უნდოდა კანდიდის ნახვა. ხო და მე იქიდან შემომითვალა, რომ ვალერი ის არღვლიანი ხო არ არისო იქო, მე მეუთხარი კი ასე და ეს რიგი მიატოვეს და მე შევედი შიგნით. ნუ იქაც გადავეხვიე, რაღაცები მიუტანე, დავასაჩუქრე რაღაცები. მე გავიდა ერთი რამოდენიმე წელი და ამ კიბოთი გარდაიცვალა. აი ამ მონაყოლით შეიძლება ვიფიქროთ რაე, რომ ბევრ აფხას არ უნდოდა ომი. როგორც ჩვენ ქართველებს სამეზობლოში, სამეგობროში, ამ ურთიერთობაში, ამაში, ამა ძალიან მაგრები არის, ძალიან კარგები არის. ერთადერთი თუ შეეხები მაგათ, რომ შენ 17% ხარ და ჩვენ 53-55. აი აქ ეკეტება ტვინი. აქ კარგავენ ყველანაირ ძმაკაცობას, ყველანაირ ნათესაობას, ყველანაირ ურთიერთობას კარგავს უცებ. თქვენ ეს ბერიამ ჩამოასახა ეს ესეთო, რომ ჩვენ მეტი ვიყავით და ჩვენ უფრო ისე ვიყავით და ამიტომ. ნუ ეს უფრო მეტად გამძაფრდა ომის დროს. ეს უფრო მეტად გართულდა. აი ჩვენ გვაქვს ისეთი კონტაქტები, რომელიც მათაც ენატრებათ. იგივე სამეზობლოში, იგივე ურთიერთობაში, იგივე მე ამდენი ქართველი და აფხაზია დაქორწინებულები ერთმანეთთან. აი ამის კონტაქტების მოძებნა, ამათი ურთიერთობა, ამათი ურთიერთობა. აი როგორ მიხარია და მიყვარს, როდესაც იქიდან ავადყოფიან სამკურნალოდ ჩამოდიან ჩვენი საქართველო მაგათ ემსახურება, როგორც საჭიროა, ისე არც ახდებინებს ფულს, არც არა. იმათ ეშინიათ ამის მოყოლა იქ, მაგრამ შინაგანად ხო გრძნობენ ისინი, რომ ქართველმა პატივიცა. აი ეს რაღაცა ღონის მიღწევა იმის, რომ რაღაცა სტუდენტური ღონისძიებები რო ჩატარდეს. ახალგაზრდა თაობამ რო ვიფიქრო, ილაპარაკონ კონფლიქტზე, ილაპარაკონ ჩვენს დანაშაულებებზე, ილაპარაკონ მაგათ დანაშაულებზე და აი შვილ დაღუპული დედების შეხვედრები. მასაც დაეღუპა შვილი, მეც დამეღუპა შვილი. რა ვქნათ, ვისაუბროთ, ვილაპარაკოთ, ჩვენ მაინც კავკასიელები ვართ, ჩვენ მაინც სხვანაირი სისხლი გვაქვს. ხო და აი აქ ხედავ რაღაცა ნათელ წერტილს, რომ ამით და რა თქმა უნდა, ქვეყანა უნდა იყოს, ჩვენი ქვეყანა უნდა იყოს ეკონომიკურად ძალიან ძლიერი, ძალიან, რომ ის რო შეხედავს, აა არ ვართ ახლა საქართველო, მაგრამ ხო ხედავ საქართველო რა დონეზე არის. აი ამას ყველაფერს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს.